გამარჯობათ. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? ის თემი რაღაც მიგავს, კაცო. როგორ ბრძანდებით? როგორ ხართ? თქვენს კი რა ხდება ახალი? თქვენსკენ დღეს წვიმა იყო. ამ საღამოზე. მოგესალმები, გურიკა. მოგესალმები. შენ თემას განვიხილავთ. მოგესალმებით. როგორ მილიონი რომ მოიგო, რას გააკეთებდი? აბა რას გააკეთებდი? შენ გეკითხები რას გააკეთებდი? ჯერ შენ შეგვიძლია შენ თქვი. მას გააკეთებდი რა, მე ფული ის გადაუყრიე, ჩვენ გადავყაროთ. პირველ რიგში გაჭირებულებს დავეხმარებოდი და მეორე დანარჩენს გავაკეთებდი. დანარჩენს როგორც ირანდი. აი თავთქრე. გაჭირებულებს დავეხმარებოდი. ყველაფერს საუკეთესოს რა ვიცი, ოჯახს რაც ჭირდება და რაც უნდა გავაკეთებდი იმას. პირველ რიგში გაჭირებულებს დავეხმარებოდი. ბევრ ამის გააკეთე მილიონით. კი, ბევრ რაღაცას, კი. პირველ რიგში გაჭირებულ ხალხს. ბევრ რაღაცას, ნებისმიერ რაღაცას. ბიზნესს წამოვიწყებდი. რა ბიზნესს დაიწყებდი? რავი რამეს, რაღაც, რავი. ფული რო იყოს, მე გაგვეხსნება. ის რა ქვია? ურთიერთ აი რაღაცა ისინი რა ქვია? რაც ჭირდება. ოჯახში რაც ჭირდება, იმას გააკეთებ. პირველში გაჭირებულებს ერთხელ კიდევ ვიცი. რაც არის საჭირო ოჯახში, იმას გააკეთებ. კი. ესე ვთქვა, ბევრ ამის გააკეთებ მილიონით რა. კი. ესე კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ ბევრ ამის გავაკეთებდი მე მაგალითად. პირველში რას გააკეთებ? ჰა. ირუჩეს გაგიგე. სახსო ახმარდი მე მაგალითად. გაჭირებულებს ან მე დაეხმარებოდი. პირველ რიგში ჩემი თავისთვის და მე რო იმას იზავს რა ქვია. ხომ მოგჩემე ახლა თრიანეთ ყوار დახარჯა. და იმათაც სად მისცე? ვისაც ჭირდება. მე პირველ რიგში გაჭირებულებს დაეხმარები. გაჭირებულებს დაეხმარებოდი. მე ის ხვას. მე ნებისმიერი რა ქვია? ადამიანს გაჭირებულებს პირველ რიგში და ბავშვებს. კიდე რა თემა გვაქვს? ხალფერი გვაქვს ისეთი? მეტი აღარ. და გაჭირება ყველას გამოუცდია და ყველას ასე მგონია ყველამ გამოცადა. უფრო კაი თემები მოსაჭირო. უფრო მეტი. ხო და მილიონი პირ რაღაცას. მაგალითად, ბინას ვიყიდი სახს. მანქანას ვიყიდი. რამე ბიზნეს წამოვიწყებდი ან რაღაცა ოჯახურ ბიზნეს, ოღონ ახლა ან მაღაზიას, ან ელემენტარული რაღაცას ისეც. გახსნიდი, რომ რაღაცა შემოსავალი ყოფილიყო და იმ მილიონს დამატებოდა. და უფრო მეტი შემეძლო, რომ აი მეტი ხალხს დაეხმარო, მეტს იმას ქნა, ჯერ არ ვიცით, ფული არ გვაქვს ხელში და ახლა ესე კონკრეტულად იდეები არ გვაქვს. არ მოდის. და მე პირველ რიგში ჯერ გაჭირებულებს დავეხმარებოდი და მე ჩემ თავს. მე ესეთი ისა მაქვს. დავიცი. შენ როგორ მაღაზია ელემენტარული ან გათმის ციხს გავაკეთებდი? მაგის გარდა ყველაფერს გავაკეთებდი. ან რაღაცა ეგრე მაღაზია უკეთესია. ბიზნეს რაღაცა უფრო არ შემოსავალი. დაიწყებდი რაღაცას. ნუ ჩარც იქირავებ რამეს და იქირავებ პირველ ეტაპზე ფარც რაიმეს კომერციულ ფარც.
Da gaxsni rame magazies. Sasursato magazie magalitad. Aici. Qolas tavisi ideebi aq da qolas tavisi savt, ra vitsi. Konkretuli idea ar mondis tavshi. Qvelapers gavaketebdi absolutulad. I martali. Upro meti ro iqos isis kargi ikneva, mara. Rați, mi-e ce mi-e zrigări. Rați, o le stau și e zrigă, o le stau și e sac. Cum are opa. Idei să-i schoi o rădieta zeharu. Ho, e și în chitra, romel dieta zeharu. Vinum chitra, mă găsar mai bine. Mi-e ori tramet sati an se zahien, dieta. Dilit tormet sati se unu da itzko. Olena ili puris gareșe. Ustaru ce am arceau, s-ar stetrs. Serios tot. Și avi puris ce am s-ar ghecep. Ar stetrs, s-ar ceau, s-ar stetrsarau ce am. Kvili anuna ciamu. Nevis mie raviți, sahși rați ketteba. Concretul la trei rați ketteba, dar rați ice mai baho, ai mas ciam. O mup uris gareși, dat kvili gareși. Uris gareși. Dat kvili gareși, vitole. Uri anuna ciam, dar rați kauda. Tcansu sandiro, ciami șualeci, tcansu în America de vaccile, de ciamas. N-am durat egri a harvagete. Sanam ciamas ar davas rulep, m-am de tcals arso. Meri davas rulep, tcals e tihutiati tutigava, tami bita, meri davlev tcals. Egri a ravit. Mimgonia sa surul de ta, dar ravit. Mistrogur. Zogi ise, zogi ase, era vici. Zogi ase uberas, zogi ise uberas, era vici. Hai, be, mitole lui, ai da gamuștere buli, mitavar. Ce mai e cogane, gagui grill, dar mare sahși mai e tsheilam. Ar grill, ar tsgare, ți mă strugi. Tu și închide șeșa. Mă uitane, și mă uzidet. Teli, cum tebi? Și n-ar găgda ce mă ligheu. Ha. Ne ține mă zurghi mă gda ce mă. Cum tebi, pehebi, țlip tău de vari se mă gda ce mă. Trebuie să te lăgăi de toale, mi-e ce ușa o să se. Vegan mi-e dicant. Trebuie să-i pomindori gavagete. Te-ai spus că m-am gavagat. Mi-e era? Ah, mi-e dicant. Vă duc în ghiot, nu m-am lăsat și ieri coloc. Duc în ghiot, nu m-am lăsat și ieri coloc. Da, hupe mi-am ucis, da, se o. Da, mi-e ții salicini. Salicini atură cu el. Aspirin în scocea care și. Aspirin, iho. Salicini care aspirin. Te-o smeti, rezbieni banca ca mui. Ici ramida, ehlag, idem de keciubisca, keciubi atură cu el mas. Sațebele sroge, te-o tihon. Cum sațebele? Hai, magas. E ca i sa-ți-mi da. N-am du la teha rup, amindori i-co, ho, ai marșa sa-ți-mi listuiți alie ca e. Sa-ți-mi luna motut cu amindori, mere una gaxi, ho. Imi-ți druș lakși, iskane videi si nerga videz. Mere druș lakși, da luna gaxi, ho. Kide, ți-minda i mași, ro. Sa-hexi. Sa-hexi, ai ți-minda ro, arapiri arți curga gavidez arți-mași. Mere.
მაგას ხო გახეხავ გააკეთებ ყველაფერს და მერე უნდა უცხო სუნელი პილპილი ციტაგან წარე. წიწაკა და კინძი. ერთმანეთში ნაურიო, ნიორი რა თქმა უნდა. და ოდნავ ძმარი. ძმარი აღარ. თუ ძმარს აღარ უკეთებ. ძმარი რა თქმა უნდა. აღარ მახსოვს. არა, ძმარს არ უკეთებ. ძმარს ძმარი იმას უნდა აჯიკას. შევანელებ კოხტად ლამაზად. კურკების გარეშე აი კურკა ვაფშე რო არა აქ. მერე ჩავასხამ ბანკებში და თავისუფალი ან ბოთლებში ძალიან გემრიელი გამოდის, აი სასარგებლო და გემრიელია ძალიან. სასარგებლოსი რა მოგახსენო, არა? პამიდორი არ არის სასარგებლო არასოდეს ის ამ კენეულია. პამიდორი არც პამიდორია სასარგებლო კუჩნაწლავისთვის და არც ციცაგა. ხო. ძალიან და არც ნიორი სიმართლეობით, მაგრამ ძალიან გემრიელია. შენ წორ კარტოფილს ხო ხდები? საწებელად ნაც გამოიყენებ რა. ხო, შემწვარი კარტოფილი. დრესინგისთვის. შემწვარი კარტოფილი, მაკარონი. გამოიყენებ. ხო, ძალიან გემრიელი გამოდის, რა ვიცი. ჯერჯერობით კარგი გამოდის და მე რა იქნება, რა ვიცი. დღეს არც მწვანილი უყავი, არც მარილი, არც არაფერი, ისე მოხუფე, ვადუღე. მე კრიშკები ჩავყარე დუღარე წყალში. მოუჭირე, მე ჩავასხი ბანკებში, მოუჭირე და რა ვიდგას ჯერჯერობით და რა ვიცი რა იქნება. ესე იქნება. მეც დედა აი ხვალე თუდილი ჩემოგიერთი და განახეთ რამდენი შეშა მოვიტანეთ. უნდა განახოთ ერთი რამდენი ისე. რამდენი შეშა მოვიტანეთ. იქ როიწყო არ ჩანდა. თან პადონები დედა რამ სიმძიმე პადონები იყოს და ვიგლიჯე ხელი ფეხი რა იყო მე მე კიდე ფეხსაც მელმე ფეხი მადგინა თელი დღე ვიგლიჯე აი აკ ხო თელი დღე ვიგლიჯე ეგ ფეხსაც მელი მტკენულობს ხოლმე ფეხს ის ხორკი მტკენულობს თეთრები ხო და მოგასაც მოჯენა უნდა რომ გაიგო ფეხმა. სკლორ ჯერ გეცვა თავი ბოლ. ნახრენ ისადი. ო ისე რო. პარდა. ხეებია, გამხმარი ხეებია ძიზები. ხის ისაკ რა ქვია ნახატი ტოტები. ხო. აი ბაბაი, ბაბაი გარუდაის ტყეში. აი. აი ფარდა, როგორი, აი ესენი. აი ხის ისინი აქვს ეფექტი. ბაბაი გარუ ტყეში დადის. ზუსტად გამხმარი ტოტები როგორ ხო ეგეთი ხეა ზუსტად. თქვენთან რა ხდება ახალი? ჩვენ სკენ არაფერი ისეთი. რა ვიცი. ახალი რა უნდა იყოს არაფერი. საშინელი დრო მოდის რა. ახალს ვერაფერს ვერ მოგახსენით ჯერჯერობით. ხო ის მინდოდა რა ქვია მე თქვა. ადრე რომ დამიწერეს. ამ ბოლოს რო დავიწერა ერთმა გარდამაში ჩადი გადაიწადი გადაიღიო გარდამაში გადასაღები ისეთი არაფერი არ არის არაფერი არ არის გარდამაში გადასაღები აი მოგწერეთ აბა გარდამაში ფოსტასად არის აბა რა ეცოდინება თამარ შეიძლება გარდაბნიდან არის არა მონია გარდამაში ქართველი ვინ ცხოვრობს ნორმალურად თათრები ცხოვრობენ სულ მედიცინა და თათარი არავინ მიყურებს. რა ცხოვრობენ ქართველებიც არიან, რას ქვია რა ცხოვრობენ. ცხოვრობენ. ეგ გადასაღები ისეთი არაფერია გარდამაში. და ის თონჩი როცა მოხვდებით, იმ გადავიდებ იქ. ეხლა მაინც აღარ წაიშლება ვიდეო.
არ წავიდეთ? წავიდეთ, ცოტა შემოგიდბინეთ ეს ხალხო. ცოტა ცოტა გადავიღეთ. აი რაღაცა შემოგიდბინეთ. რაღაცა თვალები მეხუჭება თითქოს, რანაირად თავად ვერ გავიგე. აბა ღამე მშვიდობისა, ბედნიერი ღამე გქონდეთ. ხვალ იქნება შემოგიერთდეთ დროით. ცხრა არ არის ჯერ. არ არის მაგრამ წუთი აკლია. აბა კიდე დაგვიწერეთ რამე თემა. უკეთესი თემები. თემები, უფრო მეტი თემები დაგვიწერეთ და გადავიღეთ. განვიხილავთ. განვიხილავთ. ჩვენი დევიზი არის ხალხის დახმარება, გაჭირვებულების და ყველა კონტაქტი, აი ყველა. ოღონდ მარტო ჩვენი მეძი კი არ უნდა იყვნენ, თარობის იმედზეც იყვნენ, ცოტა თარობაც დაეხმაროს, ცოტა. ჩვენი მეძე რაფერა მილიონი მართლა ის ხო არ არის. მილიონს ერთი ლარი მოაკლო. მოაკლო მილიონი აღარ არის. მილიონი აღარ არის. თქვა ჩვენ სიბეძიც არ უნდა იყოს. TikTok-ზე არის ერთი ვიღაცა ემიგრანტებს თხოვს ფულს. პარკეტისთვის, იმებისთვის, ემიგრანტების ფულებით გამოაწყო სახლი. დააგო პარკეტი რა არის. აბა ჰე ახლა დაგემშვიდობები. აბა ჰე და აბა ხო, ნახვამდის ძილიანი ღამე. კარგი ტკბილი ღამე. ბედნიერი. აბა ჰე. ნაყოფიერი, რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესოდ. მომავალ ვიდეომდე. და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ახლა. აბა ჰე და აბა ხო. ცოტა მოკლე ვიდეო გამოვიდა. მარა არა უშავს. არა უშავს.